ერთი მოხვდა აქ. ანუ ეს სუფთად ჩემი ბრალია რა, იმიტომ კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ ის ბადე მოძრაობდა. თან პირველად რო ვისროლე, მაინც ისეთი რაღაცაა რა. ეხლა რო დავჭერ და კიდევ ვესროლო, <laughs> ყველა მოხვდება აქ, მაგრამ კიდე ერთხელ ვიტყვი, შეხედეთ, ვისაც იარაღი გესმით, გისროლიათ, აი ესეთი მოხვედრა. ნიშნავს, რომ იარაღი ისვის აბსოლუტურად იმას რა ქვია, ჯგუფია ძალიან მაგარი. მსროლელზეა დამოკიდებული, ხა წარმოიდგინეთ, რომ დაწვეთ და დაწოლილ მანვე ან იარაღი რამეზე ჩამოდოთ. ეხლა მე ვიდეხი ჩაჩოქილი და ხელში მეჭირა და ეს რაღაც მოძრაობდა. აი ეს რო გადავხსნა, ისე ვესროლო. აი ეგეთი რაღაცა უკვე აღარ არის. ანუ აბა ეხლა გაახედი ამაში. ეგ შორიდანაც კარგად უნდა ჩანდეს. ანუ ყოველგვარი გადიდებების გარეშე რა. აი ესე უკვე და კაი რაღაცა. იარაღი მართლა მომეწონა, ეხლა ვიღაცა არ თქვას, 7000 ლარიან და არ მოგეწონოსო. არის რომ ძვირიანი იარაღები და შეიძლება არ მოგეწონოს, მაგრამ ეს მართლა კაი იარაღია. პირადად მე რო ვიყო აი ამეებს არ ვიყიდიდი. ნუ მე არ ამჭირდება, შეიძლება ვიღაცას სჭირდება. აი მე პატრონს სჭირდება ზოგი, ნუ თან ისიც არის რა ქვია.